გოშენ ბორჯომის თოჯინების პროფესიულ სახელმწიფო თეატრში სპექტაკლის „პატარა მეზობლების“ პრემიერა გაიმართა. სპექტაკლში მონაწილეობა მიიღეს დებიუტანტმა მსახიობებმა სალომე მიქელაშვილმა, თამარ გელაშვილმა და მარიამ ლომინაძემ. Мы შევასრულე ძაღლის როლი. ძალიან ბედნიერი ვარ, ჩემი დებიუტი იყო. მგონია რომ ბავშვებს ძალიან მოეწონათ და არა მარტო ბავშვებს, რაც ყველა ყოფილი მიდიოდა, ყველა ბედნიერი სახეები ქონდათ და ძალიან მიხარია თუ შეუძლეთ პატარების და დიდების გახარება. თეატრში შემოვიდა სამი ახალი მსახიობი, რომლებსაც ჯერ პრაქტიკა არ ქონდათ გავლილი თოჯინების სპეციფიკაში და ხელმძღვანელებმა მთხოვეს და ამბავეს რომ მემუშავა მხოლოდ სიარულ მესწავლებინო, ანუ მე რაც კარგად ვიცოდი, ფიქრობდი რომ ამას ვასწავლები. და გადაწყვიტე რომ დამეწყო თამაშობა, ის იყო 4 თებერვალი. რამდენიმე დღის შემდეგ მივხვდი რომ ესენი ძალიან ნიჭიერები იყვნენ და გადაწყვიტე რომ პატარა სცენარი დამეწერა და თან მოქმედებებში უფრო მეტი პრაქტიკა მიიღო. Патара მაყურებლებმა სპექტაკლს მაღალი შეფასება მისცეს. Როგორც ჩვენთან საუბარში განაცხადეს, ზღაპარი სახალისო და საინტერესო იყო. კარგი ზღაპარი იყო. ყველაზე მეტი პერსონაჟი მოგეწონა? კურდღელი. ეს ახალ ძალიან მოგეწონა. კარგი ზღაპარი იყო. ვინ მოგეწონა ყველაზე მეტად? სახლი. ძალიან მომეწონა. ყველაზე მეტი ბორჯომის თოჯინების პროფესიულ სახელმწიფო თეატრში სპექტაკლის განმეორებითი ჩვენება დღეს 18 მარტს 16 საათზე გაიმართება. 19 და 20 მარტს კი მაყურებელი პატარა მეზობლებს 13 საათზე ხილავს.